ხანაშია საქმე, რა ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ჩვენ გვინდა გავაკეთოთ. ბატონი ბიძი ესე იგი ორი სამი კაცის პრემიერ-მინისტრმა და გამოგზავნეს ორი წერილი, უბრალოდ ასეთი მარტო აბა ფაქტები თქვა და ყველაფერს წავიგეთ. ჩვენ უფროსი ირაკლი დონდონაზე მიწევს. Საქართველოს გაცნობეთ, რომ თქვენი მოთხოვნით და საკმაყოფილებლად საჭი რატო გამომიშვა. რატო მოხდით კავენს? აგი ორი წლის ადრეებს. Ჩვენ მომზადებული გვაქვს ოფიციალური მიმართვაც ბატონი ბიძინა იმანიშვილის სახელზე, აგრეთვე ქალბატონი თეა წოლოკიანის სახელზე, რომელიც ოფიციალურად დარეგისტრირდება ჩვენი პრესკონფერენციის შემდეგ ფოსტაში გაიგზავნება და ამაზე ველოდებით პასუხს. ისეთი სამართლებრივი ბაზა მოამზადა წინა ხელისუფლებამ, რომ მოსამართლეს თავის უკანონო გადაწყვეტილებაზე პასუხს ვერ მოსთხოვთ, მაგრამ ხო შეიძლება გამოსწორდეს სიტუაცია, რომ ის დამნაშავე პროკურორები დღეს აღარ იჯდნენ პროკურატურის ორგანოებში. კანონო პატიმრობაში მამყოფეს ათვე ნახევარი. ეხლა დღეს დღეობით ისე იგი პროკურორი, ვინც ჩემს მიმართ გამოიტანა ასეთი არაკანონიერი გადაწყვეტილება, ისევ აგრძელებს თავის საქმიანობას. იქნებ პრემიერ-მინისტრმა და იუსტიციის მინისტრმა გამცეს პასუხი, აი სანამ უნდა ველოდო სამართლიანობის აღდგენას.